დაუბედურდა ქვეყანას. ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობის შემდეგ გავიგოთ რა მდგომარეობაა საოკუპაციო ხაზთან. ადამიანი, რომელიც ქვეყნის შეუდრეკელობის სიმბოლოდ იქცა. არა მარტო შეუდრეკელობის, არამედ ქვეყნის გაერთიანების სიმედად. ეს სიმედი აქვს დათავანიშვილს, რომელიც ხურვალეთში ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს, თუმცა იგი არ დათანხმდა შემოთავაზებულ რუსეთის, ასევე ცხინვალის დე-ფაქტო მთავრობის ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლების იმ სოციალურ პაკეტს, რომელიც მის ცხოვრებას, როგორც დღეს არის, ბევრად უკეთეს გახდიდა, თუნდაც რუსული პენსიიდან გამომდინარე, მაგრამ მან არ თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე უარი. მას ჯერა, რომ საქართველო ერთდღესაც გაერთიანდება და რაც ყველაზე მთავარია, ის მოესწრება ამ დღეს. ნახოთ სიუჟეტი საოკუპაციო ხაზიდან. კიდევ ერთი ახალი წელი მავთულ ხლართებთან. საახალწლო სურვილი კი იყოს მშვიდობა და გზავნილი მეორე მხარეს დარჩენილ თანამემამულეებთან. ნახოთ, როგორ ხვდებიან 2018 წლის დადგომას საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ადამიანები. მილოცვა ოკუპირებული რეგიონიდან და თავანიშვილმა თანამემამულეებს უკვე გაუგზავნა. საახალწლო სურვილი ქვეყნის მთლიანობა და საკუთარ მიწაზე თავისუფლებაა. 85 წლის მოხუცი 2018 წელსაც შვილების გარეშე შეხვდება, რადგან ოკუპაციამ და ამრკინის ბარიერებმა ისინი ერთმანეთს დააშორა. რა სახში მაქვს, რაც მაქვს, იმას ნიმიტი ულოცავ. რუსები ემ ქმის ქეით არ მიშვებენ, რომ გადავიდე, გადმოვიდე, მამულები დაუმუშავრებას აგდია. რას ისურვებდი? თქვენი საახალწლო სურვილი რა არის? ჩემი საახალწლო სურვილი ეს გავიარო, ჩემ საქართველოს ხალხთან გავიარო და გამოვიარო, ეგ მინდა, სხვა მინდა. ჩემ საქართველოს კაცო, ჩემ 84 წელიწადი ჩემ საქართველოს ცხოვრობ კაცო. აი ეს ქეით აღარ მიშვებიან რუსები. ადრე როგორ ხვდებოდით? როგორ ხვდებოდით? ქეიფობდით აქ, იქ, იმ სახ, იმ სახ, ყველა მეზობლებთან სიტყვა და შეყვარული ქონდა ერთმანეთში. ეხლა ღორებს ხოცა, ღორებს ხოცა, მიძახია, მიძახია, მაგრამ აბა შენ ამოდი მე კიდე, აი ეგ ამდი ამოდი მე კიდე, თუ ამოხვალ მე კიდე, მე როგორ ჩავიდე იქ? ეგ არ ჩემი ხალწელწადი, ეგ რა ხალწელწადია ჩემი? მავთულხლართებს მიღმა დარჩენილ თანამემამულეებს ახალწელს ულოცავს უშანგი ქოქაშვილიც და იმეც იტოვებს, რომ დადგება ის დღე, როცა გაყოფილი ოჯახები დღესასწაულს ერთად დაიყენებენ. აი ახალწელს როგორ ახვდები? ჰა, სოფელში აღარა ვინ არ არის და ველია ათესა ვეცინა გარ არის ეს ჩვენი სოფელი იყო ეს და ეს ხარე რაღამნა მივლოცობა იქით აღარ გადადიხარ მარა გამოვიდა ძნელია. სოფელ ხურვალეთში ერთ-ერთ ოჯახში მისულებს ეს პატარა ადამიანის ოთხფეხა მეგობარი შემოგვეგება და შეგახსენა, რომ 2018 წელი ძაღლის წელია. შენია კუსრაევა გვიყვება, თუ როგორ ხვდება ახალწელს ოჯახთან ერთად და რა განსაკუთრებული ტრადიციები აქვს. ღორი თუ ყვავს, ღორისთვის მომხარშავთ ქათმები, თავისებურად ხაჭაპურებს, ჩურჩხელა, რა ვიხილი, რაც საჭიროა ყველაფერს. მოხუცები ხო ყავდა, უმფროსები ყავდა ოჯახში და რა თქმა უნდა ჯერ იმათ ემორჩილებოდით, ისინი რასაც გვეტყოდნენ, როგორ ისე ვაკეთებდით და ჯერი მაგაზე იყო რას თავარია და ჩვენ დანარჩეს, მე ხა ჩვენ ვაგრძელებთ იმათ ტრადიციებს, რაც იმათ გადმოგცეს, ჩვენ ძნელნელა ვაკეთებთ იმას, რა ვიცი. თანასოფლელების მსგავსად ჟენია კუსრაევა იხსენებს იმ დროს, როდესაც მათ სოფელში ოკუპანტები არ იყვნენ და ახალწელს ნათესავები და მეგობრები ერთად ხვდებოდნენ. რა თქმა უნდა, ახლა ეს მართულხლართები რამდენი წელია არსებობს, მაგრამ მანამდე ჩვენ ეს გაცნობილი გექნებათ ეს წინაგარა. ერთი ტრანსპორტი ყავდა ჩვენ, ერთი. ამ ტრანსპორტით მოძრაობდით ისინიცა და ჩვენცა. ეხლა მაგალითად აი ეს სიტუაცია, ჩვენი ერთიც რო გადავიდეს ორი ნაბიჯით, იქით უკვე იჭერენ, იმიტომ რომ საზღვარს არ ყოლოდა. წინათი კიდევ ეგრე არ იყო, უფრო უკეთესად ვიყავით ერთმეორეში, ქორწილებში, ნათლობებში, ხარჯებში ძალიან დავდიოდით.
ძალიან სიამტკივილობა ქონდა. როგორც ხედავთ, საოკუპაციო ხაზთან ცხოვრები ადამიანების მთავარი საახალწლო სურვილი 2018 წელსაც მშვიდობაა. ომის შემდეგ აქაურებმა ყველაზე მეტად იციან მისი ფასი. საახალწლო სუფრაზეც პირველი სადღეგრძელო სწორედ მშვიდობის და ქვეყნის ერთიანობის იქნება.